მოგესალმებით, დღევანდელი ჩვენი შეხვედრის ძირითადი მიზანი ისევ და ისევ უკანონო პატიმარს აჰმედ ჩატაევს ეხება. ამ ეტაპზე ჩვენ ძალიან ღრმა შეშფოთებას გამოვთქვამთ იმის გამო, რომ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა არის ძალიან მძიმე. თქვენ იცით, რომ როდესაც 1 ნოემბერს ჩატარდა მისთვის აკვეთი ღონისიების შეფარდების საკითხი, როდესაც განიხილა სასამართლომ სამწუხაროდ, ადვოკატების შუამდგომლობა, სადაც 10 პუნქტად ჩამოყალიბებული იყო, რომ ეს ადამიანი იყო ნამდვილად უკანონო პატიმარი, მას არავითარი გარდა იმ ცრუ ჩვენებებისა, რომლებიც შემდგომ უკვე მოწმეებმა აღიარეს, რომ ეს ჩვენებები იყო ზეწოლის შედეგად მიცემული, ამ ჩვენებების გარდა მის წინააღმდეგ აბსოლუტურად არანაირი ინფორმაცია და არანაირი სამართლებრივი საფუძველი არ იდო იმაში, რომ მისთვის აკვეთი ღონისძიება შეეფარდებინათ, მაგრამ სამწუხაროდ მოსამართლე მერაბ ჯორბენაძემ არ გაითვალისწინა არც ერთი ის შუამდგომლობა, რაც ადვოკატებმა წარმოადგინეს. განსაკუთრებით ძალიან მძიმე მდგომარეობაა ჯანმრთელობის მხრივ საქმეში დევს დასკვნა, რომლის თანახმადაც თქვენ იცით, რომ 8 სექტემბერს აჰმედ ჩატაევს გაუკეთდა ფეხის ამპუტაცია. სამწუხაროდ და დაახლოებით ორი თვის განმავლობაში მას გამონადენი ძალიან დიდი რაოდენობით აქვს ჭრილობიდან, არ შეიკრა ჭრილობა პირი და სახეზეა განგრენის ნიშნები. აუცილებლად საჭიროებს ხელმეორე ამპუტაციას ფეხის, მაგრამ სამწუხაროდ აჰმედ ჩატაევი არენდობა ციხის ექიმებს, ის თვლის, რომ ის ამპუტაცია, რომელიც მას 8 სექტემბერს ჩაუტარდა, იყო არ საჭიროებდა ამპუტაციას და ამდენად ის უკვე უარს აცხადებს, რომ ხელმეორედაც მისი ამპუტაცია ციხის პირობებში მოხდეს. ამდენად ჩვენ გამოვთქვამთ რა ჩვენ ღრმა შეშფოთებას იმის გამო, რომ მისი სიცოცხლე შეიძლება ყოფნა არ ყოფნის კითხვის ქვეშ დადგეს და ის სამართლებრივი საფუძველი, რომ არ არსებობს მასთან მიმართებაში, რომ ისი ნამდვილში არის უდანაშაულო, ჩვენ ვითხოვთ, რომ განთავისუფლდეს აჰმედ ჩატაევი ამ უკანონო პატიმრობიდან. ჩვენი წარმომადგენლები პანკესიდან ჩამოვიდნენ, მათ დააყენეს ჩატაევის განთავისუფლების საკითხი. ისინი ამტკიცებენ, რომ ლოპოტაში ჩატარებული ოპერაციის დროს იყო ცრუ ინფორმაცია გავრცელებული, რომ ეს ადამიანები არანაირ ტერორისტულ აქტებს არ ატარებდნენ. ერთ-ერთ მათგანს უკვე გამოძიებით დადგენილია, რომ ჰქონდა იარაღი, რომელიც თვითონ შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ იყო გაცემული, რაც თავისთავად სვავს იმ კითხვის ნიშანს, რომ ეს ადამიანები არ იყვნენ ტერორისტები და მას ჰქონდათ რაღაც კავშირი ხელისუფლებასთან. რაღაც ეტაპზე ხელისუფლებამ მოითხოვა მათგან იარაღის დაყრა და გამოიყენა სწორედ ჩატაევი იმისათვის, რომ მოლაპარაკებაში მიეღო მონაწილეობა და როდესაც ბაჩუ ახალაიამ 15 წუთიანი დრო მისცა მათ მოლაპარაკებისა, რომ დაეყარათ იარაღი, თუმცა კიდევ იძახი კითხვის ნიშნის ხეშ არის საერთოდ, ვისგან იყო ეს იარაღი მიწოდებული და ალბათ ამას გამოძიება დაადგენს. ამ 15 წუთის განმავლობაში სნაიპერის ნასროლი ტყვია მოხდა ჩატაევს, რომელსაც ხელი ისედაც უკვე რუსეთში მოკვეთილი ჰქონდა წამების შედეგად და მას დაუზიანდა სნაიპერის ტყვით, დაუზიანდა ფეხი, რომელიც ახლა მოკვეთილი აქვს, მოკვეთეს შემდგომ ეს ფეხი და ეს ადამიანები მოითხოვენ დაუყოვნებლივ გათავისუფლდეს ჩატაევი, ვინაიდან მისი პატიმრობა არის უკანონო, რომ ის იყო ხელისუფლების მხრიდან გამოყენებული მოლაპარაკებაში და სხვა არანაირი დანაშაული მას არ აქვს ჩადენილი და გამოძიება გაგრძელდეს და ისინი იძლევიან იმის პირობასაც, რომ ბუნებრივია ჩატაევიც ამ პროცესში იქნება აქტიურად, გამოძიების პროცესში იქნება აქტიურად ჩაბმული და ითანამშრომლებს გამოძიებასთან.